წუხელ სიზმარში აფხაზეთი ვნახე. წუხელ სოხუმში ვიყავი თითქოს. ვაიმე, ვისაც კი დაუძახე ხმა, არავინ გამცა და ვერავინ მიცნო. მდინარე რაშავდას მღეროდა ისე, დამზე უკოცნი და ოქროსფერ ბაბურს. ჭიშკარ დაკეტილ ეზოსთან ვიდექ, დუმილით გავსქეროდი მთაბარს. ნუ თუ აფხაზეთმა ცრემლი რომ მადინა, არ კმარა თვალებს რომ გამკრა ბინდი. შენ ხო ვაჟკაცი ხარ ჩემო აფხაზეთო, სიზმრად ერთი წუთით მაინც შემირიგდი. მერე ავტირდი და თავში წავეშინე, სულ ჩამოვიხოკე სახე. ასე მე ბევრჯერ დავიძინე და სიზმარში აფხაზეთი ვნახე. აფხაზეთის მიწაზე გულის გერა ქრებოდა, შიშის გრძნობა არ ქონია ქართველებს. ბახრამდენი ვაჟკაცი სიკვდილს ეგებებოდა, უკან არ დაუხევია არც ერთს. ბახრამდენი ვაჟკაცი სიკვდილს ეგებებოდა, უკან არ დაუხევია არც ერთს. სულ ყველანი გმირულად ბრძოლის ველზე დაეცნენ, მათ სხეულებს უბერავდა ქარი. მათ აკვანში ჩაესმით დაუყულთა ძახილი, აფხაზეთი საქართველო არის. მათ აკვანში ჩაესმით დაუყულთა ძახილი, აფხაზეთი საქართველო არის.